Mirjam Shvelidze არის 70-იანი წლებიდან ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მოთამაშე ქართულ სცენოგრაფიულ სცენაზე. Mirjam Shvelidze პოსტმოდერნისტი მხატვარია, 60-იან წლებში გამოდის სამოღვაწეო ასპარეზზე და განსაკუთრებული როლი სწორედ მან ითამაშა ქართული სცენოგრაფიის განვითარების ისტორიაში. Mirjamის ღვაწლია წარმოუდგენელი იმხრივ, რომ ეპოქალური სპექტაკლები აქვს. Ეს იყო გენიალური მხატვარი. Mache კაცი, რომელმაც ითამაშა ჩემს ცხოვრებაში უდიდესი როლი. Ეს არის მისი ოთახი თეატრში, სადაც ძალიან დიდ დროს ატარებდა, აქ იქმნებოდა ყველა ესკიზი, მაკეტის დეტალები. Რაღაც არამატერიალურს გადმოსცემდა ყველაფერში და ეს არამატერიალური იმდენად მარადიულია, რომ სული არ ცებ.